საქართველოს ექს-პრეზიდენტს პროკურატურამ ახალი ბრალი წარუდგინა. ამჯერად უწყება მიხეილ სააკაშვილს 8 მილიონ ლარზე მეტი ოდენობის საბიუჯეტო სახსრების გაფლანგვას და ამ თანხის პირადი მიზნებისთვის გამოყენებას ეთავება. სააკაშვილთან ერთად ამავე საქმეზე ბრალი სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ყოფილ უფროს თემურ ჯანაშიასაც წარედგინა. 2009 წლის თებერვალში მიხეილ სააკაშვილის მიერ საქართველოში მოწვეული იქნა მასაჟისტი დოროთი შტეინი, ეგრეთ წოდებული დოქტორ დოტი, რომელმაც მიხეილ სააკაშვილს გაუწია შესაბამისი მომსახურება. პრეზიდენტის ხარჯების შესახებ მსგავსი ინფორმაციის საზოგადოებაში გავრცელების თავიდან აცილების მიზნით 2009 წლის აპრილში მიხეილ სააკაშვილმა მიიღო გადაწყვეტილება მისი პირადი მიზნებისათვის საჭირო თანხების გასაიდუმლოებული ფორმით ხარჯვის თაობაზე. მაშინ, როდესაც მანამდე პრეზიდენტის ხარჯები იყო საჯარო და იგი ფინანსდებოდა საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციისა და სახელმწიფო უზრუნველყოფის სააგენტოს სახსრებით. აღნიშნულიდან გამომდინარე, მიხეილ სააკაშვილი ბიუჯეტიდან საჭირო თანხების მობილიზებას მოახდენდა მის უშუალო დაქვემდებარებაში მყოფ სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურში, საიდანაც საიდუმლო რეჟიმში განხორციელდებოდა მიხეილ სააკაშვილის პირადი მიზნებისათვის განკუთვნილი ხარჯების დაფინანსება. დანაშაულებრივი გეგმის განხორციელება დაევალათ სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ხელმძღვანელებს. მიხეილ სააკაშვილის და თეიმურაზ ჯანაშიას მიმართ გამოძიება გრძელდება საქართველოს სისხლისამართლის კოდექსის 192 მუხლის მესამე ნაწილით, რაც საჯელის სახე და ზომად ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 7-დან 11 წლამდე ვადით. თემურ ჯანაშია ამ დროისთვის პროკურატურაში დაკითხვაზე იმყოფება. უწყებაში შესვლამდე მან კომენტარი გააკეთა. ჯანაშია თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს. ამ საწინააღმდეგო აფერი არ გამიკეთებია არც მე, არც ჩემ წინამორბედ სამსახურის უფროს, არც გაუკეთებია ჩემს მერე, ვინც მუშაობდა სამსახურის უფროს. აბსოლუტურად ამ ხარჯებს ეწეოდა სახელმწიფო და სპეციალურ სამსახურ და არის თითოეული თეთრი კანონიერად დახარჯული. საქმის მასალების მიხედვით, 5 წლის მანძილზე გახარჯული 8 მილიონზე მეტი ლარი, მათ შორის სასტუმროებსა და სამგზავრო ბილეთების ხარჯების, ასევე კვებისა და ტრანსპორტის მომსახურების საფასურის დაფარვას მოხმარდა. თვალსაჩინოებისთვის პროკურატურამ სააკაშვილის მიერ ავტომობილებსა და ველოსიპედის დაქირავებაზე, ტანის სამოსზე და აქსესუარებზე, ასევე სხვა მსგავსი ხასიათის ხარჯები წარმოადგინა. როდესაც საუბარია, რომ ეს არის უკანონო ხარჯები, ეს თავისთავად არასწორი შეფასებაა, ვინაიდან საქართველოს პარლამენტმა მიიღო ბიუჯეტის შესახებ საქართველოს კანონი, რომელი კანონითაც საქართველოს პრეზიდენტს გამოეყო შესაბამისი საბიუჯეტო დაფინანსება, იქნა მიღებული შესაბამისი ნორმატიული აქტი, რომელშიც განსაზღვრული იყო, რომ სხვა ხარჯები გარდა წინასწარ გაწერილი მუხლებისა პრეზიდენტს შეეძლო გაეწია. ამიტომ კანონიერებაზე საუბარი აქ დასრულებულია. დეტალებს, რომელიც პროკურატურამ დღეს გაასაჯაროვა, შემზარავად მიიჩნევენ მართველი გუნდის წევრები. მართლაც შემზარავია ის დეტალები, რომელიც დღეს ხდება საჯარო საზოგადოებისთვის, როდესაც ქვეყნის მოსახლეობის 9%-ზე მეტი ოფიციალურად იყო დარეგისტრირებული და ითხოვდა სოციალურ დაუცველთა ბაზაში დარეგისტრირებას და შემწეობის მიღებას, და როდესაც ქვეყანა სულ რამდენიმე თვის წინ ქონდა გადატანილი ომი რუსეთის ფედერაციასთან და ოკუპირებული იყო ტერიტორიის ძალიან დიდი ნაწილი, სულ რამდენიმე თვეში თებერვალში უკვე ჩდება პირველი მართლაც გამოუგნებელი ხარჯები. მეუხერხულება კიდეც დავწვიმანდე და კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვა იმ ხარჯებს და მიზნებს ამ ხარჯებისა, რაც თურმე ყოფილა ფარული და საიდუმლო გრიფის ქვეშ გაწეული ჩვენი ყოფილი პრეზიდენტის და სხვა მაღალჩინოსნების მიერ. მე უბრალოდ ვიტყოდი, რომ ეს არის სირცხვილი, თუკი ეს დადგინდება, რომ ასეა. პროკურატურის ბრალდებას აბსურდულსა და სულელურს უწოდებენ ნაციონალურ მოძრაობაში. გიორგი გაბაშვილი ერთ-ერთია ნაციონალური მოძრაობის იმ 8 წევრიდან, ვისთვისაც საზღვარგარეთ სასტუმროს მომსახურებაში პროკურატურის ინფორმაციით ექს-პრეზიდენტმა ბიუჯეტიდან 89919 ლარი გადაიხადა. მართლაც სასაცილოა, რომ მთავრობა, რომელმაც დაახლოებით 1 მილიარდით 700 მილიონამდე გაარღვია შემოსავლების ნაწილი, მთავრობა, რომელმაც 1 მილიარდ 400 მილიონი ახალი ვალი აიღო, მთავრობა, რომელმაც 3 მილიარდი მოაკლო ქვეყნის ეკონომიკას და 118 მილიონზე მეტი გადახარჯა პრემიებსა და ხელფასებში, ედავება პრეზიდენტს ბოლო წლების დაჯამებულ წარმომადგენლობით ხარჯებს და რა თქმა უნდა, ეს არის აბსოლუტურად არასერიოზული და სულელური ბრალდება, იმიტომ რომ ნებისმიერ პრეზიდენტს, ნებისმიერ სახელმწიფო მეთაურს აქვს ხარჯები. ეხა ეს 88000 ლარი თუ გნებავთ, თუ ესეთი დეტალური განხილვა დავშალოთ. თვითმფრინავის ბილეთებად 8 ადამიანის სასტუმროებად, სადაც გამეჩერდები, მოძრაობად გაძლევთ როგორც ჟურნალისტ ამოცანას. ნებისმიერი დღევანდელი დელეგაცია, რომელიც სადღაც წავა,
გაიგეთ რა დაშდა და შალეთ მერე ამფასება და გამოგივა ზუსტად იგივე. ბოლო ერთი წლის განმავლობაში, როდესაც პრეზიდენტი ისევ იყო სააკაშვილი, მისი დაცვის სამსახურს ხელმძღვანელობდა ბიძინა ივანიშვილის პირადი დაცვის უფროსი და ამოიღონის ხარჯებით ზუსტად ასევეა წარმომადგენლობითი ხარჯები გაწეული და მაშინ იქნებ იმ ადამიანსაც წაუყენო ბრალი თუ ეს დანაშაულია ჯანაშიასთვის, უნდა იყოს დანაშაული ბიძინა ივანიშვილის პირადი დაცვის უფროსისთვისაც მე გარწმუნებთ რომ ზუსტად ასევე ხდებოდა ხარჯების გაწევა. უფრო მეტიც მე ვფიქრობ, რომ უკვე დროა ბრალი წაუყენონ ირაკლი ღარიბაშვილის დაცვის უფროს სავარაუდოდ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ბრიუსელის ხარჯები რომ მოითხოვოთ და ამოიღოთ, დარწმუნებული ვარ რომ ამაზე ნაკლები არ იქნება. ეს ყველაფერი გამოყენებული აპიარისთვის. აღსანიშნავია, რომ ექსპრეზიდენტს სხვა ყოფილ მაღალჩინოსნებთან ერთად 7 ნოემბრის საქმეზე სასამართლომ აკვეთის ღონისძიების სახით წინასწარი პატიმრობა 2 აგვისტოს შეუფარდა. აღნიშნული საქმე სააპელაციო სასამართლომ განუხილველი დატოვა. წინასასამართლოს ხდომა 22 სექტემბერს 12 საათზეა ჩანიშნული.